ორდღიანი ჩვენი მოგზაურობა საქართველოს უკიდურეს აღმოსავლეთში. ეს არის ადგილი, სადაც 2008 წელს ფოტოხაფაგმა დააფიქსირა ლეოპარდის სახელად ნოე. ეს ვაშლოვანია ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ეროვნული პარკი. აქ მოგზაურობისთვის გჭირდებათ სპეციალური ნებართვა სასაზღვრო პოლიციისგან და უდიდესი სიფრთხილე, რადგან აქ ბინადრობს საქართველოში ყველაზე საშიში გველი გიურზა. ამ ეპიზოდში თქვენ ნახავთ. ჩვენი მაყურებლების 70%-ს გამოწერა ეზარება და ამით არ გვეხმარება. ინსტრუქცია თუ როგორ უნდა გამოიწეროთ არხი. შირაკი ყველაზე მწვანე ადგილი საქართველოში. ჩავდივართ დათვის ხევში და მივუყვებით მდინარის კალაპოტს, სადაც ოდესღაც სხვა იყო. ჩებით გიურზების ველზე ველურ პირობებში, ღამით მთელ ბანაკს გავანათებთ. დრონით ვებრძვით დილით ბანაკში შემოჭრილი მეცხვარე ძაღლების დიდ ჯგუფს. ვცდილობთ გადავიღოთ ქურციკების წესების დაცვი და დავძლიოთ ვაშლოვანის უგზოობა და ტალახი. ჩვენ ვიდივართ ქართული აფრიკის აღმოსაჩენად და ვაპირებთ, რომ ოფროუდ გზების გავლით გაგიზიაროთ რჩევები თუ როგორ მოემზადოთ უდაბნოში ოველენდინგისთვის და გიზიარებთ იმ აუცილებელ აღჭურვილობას, რომელიც თქვენს მოგზაურობას უსაფრთხოს და სასიამოვნოს გახდის. არ დაგავიწყეთ არხის გამოწერა და მოემზადეთ წინ შთამბეჭდავით თავგადასავალი გელით ვაშლოვანის ეროვნული პარკიდან. სამხედროები ეხლა და წავედით. საბუთებიც გვაქვს. წავედით? ირაკლი დოლიძეზე არის, ირაკლი დოლიძე არის ჩვენი პატრონი და მამა. რამე თუ აირია ირაკლი დოლიძეს დაერხება. წავედით შვილებო, მამა. ეს არის ვაშლოვანის დასაწყისი. ეხლა ვეცნობით ვაშლოვანს, მე თუ მკითხავთ, ძალიან ლამაზია გაზაფხულის ვაშლოვანი. ძალიან კაია მართლა, მე მგონი ყველა სეზონზე სანახავია, იმიტომ რომ ეხლა რასაც ვატყობს შეიძლება ყველა სეზონზე აბსოლუტურად სხვა რამე იქნება. სხვა ფერებით და სხვა ვაიბით. ესა კი საცობებმა, მე სასაზღვროში ლოდიდმა ცოტა წვიმა მიმდენად დაგვაყოვნა, რომ დილის 8-ზე გამოსულები კაფურიც არ გაიღო არასდროს. ცოტა ისევ რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის გვაგვიანდება. ხო და გადავწყვიტეთ ეხლა, რომ ეკოს გამოსახეთთან წავიდეთ, გადავიღოთ. მოუტრიალდეთ დათვის ხევში ჩავიდეთ და დავბანაკდეთ სამუხის ველზე. სამუხის ველი ისეთი არის რა, ქურციკების ნახვის შანსი არის, კარგი მზის ჩასვლა არის. ნუ ასე თუ ისე სტრატეგიულად შეიძლება ახლოში არის შესასვლელშივე არის, მაგრამ ხვალ გავივლით მთელ ამ პარკ წილზე წავალთ და ნახის წიდან გამოვალთ. პარკის შესასვლელთან დაგხვდებათ ჰექტრებზე გაშლილი მცენარე სახელად იუკა. ეს მცენარე საბჭოთა კავშირის დროს გაშენდა და იყენებდნენ მედიცინისთვის. გვიან გაზაფხულზე ყვავდება და იცის ულამაზესი ყვავილობა. ვიზუალურად სხვა მცენარესაც გავს, მაგრამ არაგერიოთ ეს არის იუკა და ქმნის საოცარ სანახაობას ვაშლოვანის გზაზე. აი ამ გორას რო ამოვიდე, აქედან იწყება ვაშლოვანი. კეთილი იყოს თქვენი მოგზაურობა. ნახე, აი თლიანი ეს ჰორიზონტი არის ჩაჭრილი და არის ალესილები. ეს არის პირველი რეინჯერთა ქოხი. აქ შეგიძლია დარჩენა, მაგრამ ეს ძალიან ახლოში არის. მაგრამ შევიდეთ, გადმოვიხედოთ და წავიდეთ.
რა ხედი გადაიშალა. ხო. ძალიან კაია ბიჭო. ხო, ანუ აი თითქოს ხო ისეთ გზაზე მიდიხარ და უცბად რაღაცა იშლება მთელი ის რა. კი, საერთოდ სხვა ამბავია. Put your lips on mine. I love it when we hide in the pale blue sky, floating on cloud nine. Do you feel the winds are turning round? 'Cause what goes up must always come back down. I'll be safe in your arms, like the light in the day never part. I'm looking down the line, with you by my side I'll be fine. $2008-ში დააფიქსირეს ბოლოს ნოე. აი ეს ლეოპარდი, ეს არის ჩვენი ქართული ფოტოხაფანგის მიერ გადაღებული. ადრე აი ეს არის სამუხისველი, სამუხისველზე ბევრი ქურცკები ბინადრობდნენ და მათ შორის ლეოპარდიც. მერე სამსხარო გაქრა. ზოგი ამბობს მოკლული ნახეთო, ზოგი ამბობს, რავი, გადავიდა ისევ აზერბაიჯანში, მაგრამ 2008 წლის შემდეგ აღარ გვინახავს. წარმოიდგინეთ ჩვენი ქვეყანა, რომლის დაცულ ტერიტორიებზე ბინადრობს ლეოპარდი, აი რამდენად მაგარი არის. იმედია დაბრუნდება როდესმე. Like the light in the day never part. I'm looking down the line, with you by my side I'll be fine. Yeah, I'll be fine. I'll be fine. Yeah, I'll be fine. ეს არის მერცხლების ქალაქი. აქ ადრე ძალიან ბევრი მერცხლების ბუდე იყო და ქვემოთ იყვნენ ხოლმე გიურზები და კვერცხები რო ჩამოვარდებოდა ხოლმე ჭამდნენ. მაგრამ მე ნენა ჩამოიშალა და არის ეხლაც, მაგრამ ნაკლები ბუდეები არის. ჩვენ უკვე სამუხისველთან ძალიან ახლოს ვართ და მზე უკვე ჩასვლას იწყებს. ვაპირებთ რომ სამუხისველზე გავჩერდეთ, დავჩეთ, ბანაკი მოვაწყოთ და ხვალ გავაგზავნებთ უკვე მიჯნის ყურისკენ. აუ ესაც რა მაგარი ადგილია ნახე. დათვისხევის ჩასვლისთანავე იგრძნობა როგორი ზღაპრული და ყველასგან განსხვავებული ადგილია ვაშლოვანი. ათასობით წლის წინანდელი ფორმები, მიწის ქანებში ჩაჩენილი ნიჟარები და ზღვის მოლუსკები იმაზე მეტყველებს, რომ აქ როდესღაც იყო ზღვა. სწორედ წყალმა გამოიწვია ის ულამაზესი ფორმები, რასაც ჩვენ ალესილებს ვეძახით. ხეობაში ნაპოვნია სამხრეთელი სპილოს სვლებიც, რომლის ზომაც 87 სანტიმეტრსაც კი ცდება. ვაშლოვანში ყველა კუთხეში ისეთი ადგილები არის, რომ ვერ მივდივართ წინ რა, ყველა მომენტში ვაჩერებთ. ან და ირაკლიც იღებენ, ჩვენც ვიღებთ, სულ ხან დრონი, ხან კამერა. ვაშლოვანი არის საოცრება. აი 2 წამში აქეთ მთელი ალესილები გაიშლება. აქ არის რავი, ნახეთ რა ლამაზი მთები არის.
ვაშლოვანი? ბიჭო, რაღაცა განზრაფრულია. რაღაცა სიმბას ვაიბი დაყვება ყველაფერსა. რავი, ძალიან კაია რა. ახლა სარკეში გიყურებ და აი რავი, ისეთი ლამაზი არის, შენი მანქანა. კი, კემენგროფის მერე ძალიან ხდება უეჯარი. გაჩერდი და მეტი შეწყვეტაგება. ცოტა მარჯვნივ რომ მივიდეთ. უფრო იმათაც მოშორდებით და просто აი ამ ჩაღრმავებას ცოტა ისე უსაფრთხოდ გადავიაროთ, რაღაცა კაი ადგილები ჩანს. გასყვებოდი საბანაკეზე. საბანაკე ვერ ვნახეთ, ამ წემსები არიან ძალიან დიდი ძაღლებით. ან ტალახი არის ოფროუდზე რომ გადავიდეთ, ან დიდი ბალახი თაგვებით, აი ესე ხედავთ თან და თაგვებთან ერთად გიურზაც იქნება. და უკან კიდე ისეთი მზის ჩასვლა გაქვს პოზე. როგორ დაანათ. ბევრი ძებნის შემდეგ როგორც იქნა მივაგენით ბანაკისთვის ზღაპრულ ადგილს. სამუხის ალესილების ძიში გადაწყდა ღამის გათენება. მზეც ჰორიზონტს ჩაცდა და დავიწყეთ ბანაკის მოწყობა. ესე იგი, სამუხის ველზე გადავწყვიტე დღეს დარჩენა. იდეალური დღე იყო. ვაშლოვანში რამდენჯერაც არ უნდა ჩამოვიდე, იმდენჯერ ხდება სხვადასხვანაირი. თავიდან ცოტა წვიმდა, მაგრამ წვიმის შემდეგ ყოველთვის არის ხოლმე უკეთესი გადაღება თუ გამოიდარა. ცოტა გაგვიჭირდა ბანაკის მოძებნა, სულ სხვარი არის სამუხის ველზე და მეცხვარი ძაღლები, არის ტალახიც და წინა დღეებში იწვიმა და ცოტა გაჭირდა საბანაკის მოძებნა, მაგრამ იდეალური ადგილი ვიპოვეთ, მთებთან ძალიან ახლოს ვარ, იქო ცეცხლიანთო ეხლა. ესე იგი, გეგმა ასეთი არის, საკერს მოვამზადებთ და შემდეგ უკვე უნდა გავანათო მთელი ბანაკი. 150 განათება მაქვს გამოწერილი და ვაპირებო გავანათო. იმედია მილქიოიც ამოვა ღამე. საერთოდ სხვა საქართველოა და საერთოდ სხვა აი რაღაცა ემოციები მოდის, რაღაც თან სივრცეს უყურებ, თან ეს შეჭრილი კლდეები, მე ეს მზერო რაც უფრო გადადის ჭრდილებით რო კვეთავს ამებს რაღაც საოცრებაა და აი აქა-იქ სიმბაში რო ესე ამოზრდილი ხეები რა აი ეგეთი ძალიან კაია მართლა მართლა არაფერს არ გავს და ყველა სეზონზე წამოსვლადი არის აი ეს და ეხა ხვდები რომ მოვდიოდით გზაში მწვანე მინდვრები იმის რა ქვია ხორბალი რომ მგონი ხო ეხა ეგ რო გაიზდება ეგ თავთავები რო სხვანაირ ტალღებს რო შექმნის მერე რო გაყვითლდება მერე ვაფშე სხვა სიგიჟე კარჩ ყველა ეტაპზე არის ალბათ ძალიან მაგარი ეხლა გაგიჟებული ვარ მაგრამ აუცილებლად პირობას და კიდე ვესტუმრები ოღონდ აი რას ვამბობდით რა თლიანად ერთ 4 დღიან ტურს გავაკეთებთ რა In the town where we met after the sun sets on a Friday night Southern fireflies ეპიზოდში საკვების მომზადება ესე გამოკვეთილა და არ გვაქვს მაგრამ გეგონოთ რომ შივრები ვარ One more time ფიქრიას ყველაფერი ზედაცვია That slow living აქ ესეთი ამბები can be life-giving Although we might disagree If most our lives are lived in black and white 150 საათი დავალაგეთ თელ დღე ნამუშევარი ამებს კრიფავს 150 დახრა აი და რო გამოგვიწერთ კიდე 3 ჯერ ამდენს დავამატებთ და იქნება უკვე 300 წალი. 3 ჯერ ამდენი 450 წალი. 150, ხო, 450. არ გადავლელი. 450 ჯერ უნდა დავიხარო. აი. ციცინათელები ვით არის. აი. აი მე ნახე. It makes the gray
so hard to see. ირაკლიმ პირდაპირ ჩაწერეო აღიარებაო რატო არ გაქვს დილის კადრებიო და რატო არ მაქვს და ვაი ღამე ძალიან გვიანობამ დავიღებდით მე დილით მზის ამოსვლისას ავდექი და არ იყო კაი მზის ამოსვლა დაუცადე მე ძაღლები მოგვივარდნენ და მე ესე მოწყვეტით გავითიშეთ დავიძინე და ეხა გავიღვიძეთ ესეთი ამბებია აქ პასკა ჩაი ეხა ყავა გვჭირდება რა ლამაზად გამოვიყურები დილით ყველაფრის გარეშე ხო მივი კაი ეხლა საუზმე მახჭულობის ალაგება და წავედით უკვე სამხსოზე ვნახოთ კურციკები ეს მინდა რომ შეიძლება პატარა გეგონოს, მაგრამ იმხელა არის. ანუ მე მინახავს ადგილები, სადაც აი ხა ხო გაშლის სივრცე არის. ადამიანი დადგებოდა ფეხზე, ისე რომ არ გამოჩნდებოდა მანქანაც რა პრინციპში. ხო და ესე შუაზე გადავკვეთოთ და იქნება კურციკით სადმე ან ჩაწოლილია ხოლმე ხან დარბიან და დავინახოთ. კი, თან ბევრი ფარა. მგონი თქვათ კაი დრო ვერ არის, მაგრამ იმედი არ დავკარგოთ. ნუ აი შეიძლება ძალიან დიდი ჯგუფი ვერ ვნახოთ, მაგრამ რამდენიმე ინდივიდი მაინც უნდა ვნახოთ, რავი. ძალიან იშვიათ შემთხვევაში წავსვლა რაკედა რომ კურციკი არ მენახოს და 3 საათზე გარბი 3 ცალი, 4 ცალი, 5 ცალი. კურციკები. მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ ეს არის ძალიან ზუმ ლინზით, ანუ 166 მმ-ით. რეალურად არის აი ესეთი კადრი.
ცოტა ქურციკს საერთოდ ვერ გხედავს არც ხმა ისმის არაფერი. ანუ დრონით დევნა არ შეიძლება ქურციკზე, ისე უნდა გადაიღო რომ ან კამერით, ან ზუმ ლინზით დრონის რომ არ დაფრთხეს და არ შეაშინო და საოცარი იყო რა. კიდევ ერთხელ დრონით და მანქანით დევნა არ შეიძლება. მხოლოდ აი ამას აქ ნახე 3 კამერა. ერთ-ერთი არის 7x, ანუ სადღაც 166 მმ. ხო და ანუ არ შეიძლება რომ დრონი დაფრთხეს, დრონი რაღა და ქურცკები დაფრთხეს. ჩანდაც კიდეს რომ მაქსიმალურად წყნარად იყვნენ, არ გარბოდნენ, არ შეიძლება დევნა, ანუ გადაღების მომენტ შეიძლება შეგამჩნიონ და გაიქცნენ. და შენ არ უნდა გაიკიდო. ჯობია არ შეგამჩნიონ. და ნუ სხვა შემთხვევაში სამხსოვზე მანქანების დადიან და ძაღლებიც არიან, სხვა არიც არის და ნუ ასე თუ ისე შეეჩვენენ ამ სიტუაციას, მაგრამ აი ესე პირდაპირ გამოიკიდო, ეგ არ შეიძლება. ამიტომ თუ დრონით გადაიღებთ, აუცილებელია რომ ზუმ ლინზა იყოს და ვიღაცას კითხოთ გამოცდილება ან ნებართვა და თუ კამერით კიდე მანქანით არ უნდა ზდიო რა, უნდა გადაიღო ისე რომ უსაფრთხოება და რაღაც არ დააფრთხო. წარ გადავიდეს აზერბაიჯანის მხარეს, როგორც უკვე ვთქვით. კაი, ეს მისია შესრულებულია, ბატარეა დასატენია. წავედით ახლა მიჯნისყურეში. გზაზე გადარბიან და როცა ესე ჰორიზონტზე გადარბიან, ყოველთვის გაჩერდით, გადაატარეთ, წავლენ და მერე გააგრძელებთ გზას. გადაგვირბენენ, ეგ არის, არ ვიცი, ესეთი არ მინახავს არასდროს. ეს არის 5x, რეალურად ამ მანძილზე ვართ. აი ესე ახლოს უკვე ძალიან გაასწორა რა, აი აღიქვა ბოლომდე თვალი, აი ხა რქები ყველაფერი ნახე, აი ულამაზესია რა. ნახე, აი აქ დგას, რა ვიცი, 100 მეტრში პროსტა, დაუჯერებელია. ალესილებს რა ლამაზები არიან შეხედე. ანუ აღარც ეშინიათ. რა ახლოს არიან შეხედე. იცი დავტოვეთ სამუხის ველი და გეზი ავიღეთ მიჯნისყურის მიმართულებით. გზად სასაზღვრო პოლიციის 2 შემოწმებაც გავიარეთ და შევედით ზღაპრულ ალესილებში. ვაშლოვანის მასშტაბები ძალიან შთამბეჭდავია. წარმოიდგინეთ, რომ ეს არის პარკის მხოლოდ ერთი მიმართულების მხოლოდ ერთი გზა. მიჯნისყურეში ჩასასვლელად არსებობს კიდევ 2 გზა და ზოგადად არსებობს ვაშლოვანის სხვა მიმართულებებიც, როგორიც არის ტახტითეფის ვულკანები და ქილაკუპრა. მიჯნისყურის გზაზე შეხვდებათ ვაშლოვანის სავიზიტო ადგილი. ეს არის უსახელოს გადმოსახედი. ჩვენი შემდეგი გაჩერებაც აქ არის. Nothing changes. It ain't it strange that we didn't notice as a child.
that slow living can be life-giving. Although we might disagree, if most our lives are lived in black and white, it makes the gray so hard to see. Living in a dry state, but we all across the county line. Opa, Caucasione, Rangaia, bicho. Making the clouds stop for just a little while. Oh, slow living can be life-giving. Although we ეს ჩასასვლელი ცოტა საშიში არის წვიმის დროს და კარგი საბურავებით ჩამოხვალა გარისკა, მხოლოდ კარგი საბურავებით ისე არა. სილამაზით უსახელოს გადმოსახედი ძალიან ლამაზი არის, კავკასიონი როცა ჩანს. ეხლა ჩვენი გეგმა არის, რომ მიჯინსყურეში დავისვენოთ, რაღაცა სადილი მოვამზადოთ, ცოტა ხანი გავგრილდეთ, იმიტომ რომ საკმაოდ სიცხე არის და მერე უკვე ტახისყლიდან წრევნა დავარტყა და გამოვიდეთ. Gaasore. Akეთ. ჩამოშლელია ხო? ძლიერი წვიმა იყო აშკარად რა. ან დიდი ხანი იყო წვიმა და მიჯნისყურეში ჩასვლისთანავე მესაზღვრება მომთხოვეს დრონის დასმა, რადგან საზღვარია და დრონით ფრენა აკრძალულია. სიმართლე გითხრათ, ვერ ხვდები რატომ არის აკრძალული ჩემი სამშობლოს გადაღება. თუმეტეს ეს შეზღუდვა არასდროს არ იყო აქამდე. მაგრამ რას ვიზამთ? საბედნიეროდ ათობით ასეთი კადრი მაქვს შემონახული ჩემი პირადი არქივიდან და განახებთ როგორი იყო წლების მიხედვით ეს ადგილი. მოვედით მიჯნისყურეში. აბა, ეს არის ჩვენი მიჯნისყური, ალაზნის ნაპირას. აქ ეს პაცხები არ იყო ხოლმე და ეხლა ნენენა დაამატეს. ეს მხარე არის უკვე აზერბაიჯანი, ვინც არის. ვაშლოვანში ვინც მოდიხართ, ეს ამბები ყოველთვის არის გაითვალისწინეთ. იქ რა გიხდება ჩვენი მაიკა. ესე იგი მიჯნისყურეში ვართ. აქ გადავწყვიტეთ ცოტა ხანი დასვენება და ვაპირებდით ტახისყლიდან გამოსვლას, ანუ წრეზე წასვლას, მაგრამ მესაზღვრემ გითხრა რომ დაახლოებით 10 დღე იწვიმაო და საკმაოდ გაფრჩებული არის გზა. აი ეს ფოტოები გვანახეს მესაზღვრეებმა და გაითვალისწინეთ ვინც შემდეგ დღეებში აპირებთ წამოსვლას, რომ ესეთ წრეზე ვერ წახვალთ, არის ძალიან გაფრჩებული. ანუ შესაძლებელი იყო ჩვენ ჯალანბარიც გვაქვს და ასე თუ ისე მომზადებულია, მაგრამ ძალიან საწვალებელი არის, დიდი ქვები არის და მოკლედ ალაზანთან ახლოს არის, ვინც ნამყოფი არის ეცოდინება, ემახსოვრება ის ადგილი ალაზანთან ძალიან ახლოს გადის და სულ პრობლემური არის და ესე იგი გადავწყვიტეთ რომ აქ ცოტა ხანი გავჩერდეთ, დავისვენოთ და ავიდეთ ისევ იგივე გზით. ოღონდ სამუხისველის მაგალითად გავიდეთ მოკლე მარშრუტით, რომ დავბრუნდეთ სახლში. ცოტა ღრუბელი მოგვადგა. რაც თან არ მოგწონს, იმიტომ რომ დღეს უნდა დაბრუნდნენ თბილისში, მე არც არ მეჩქარება, მაგრამ მაინც. ეხლა ცოტა ხანი დასვენება,
და მე ისევ ავალთ მიჯნისხურის სასასვლელში და გამოვალთ უკვე სხვა გზით თბილისისკენ. მომზადდა დღევანდელი მენიუ ცოტა მრავალფეროვანი გამოდგა, იმიტომ რომ ვიღაცას ხორცი უნდა და ვიღაცას არ უნდა და ხორცი და ამიტომ ვისაც რა უნდა და. საქონლის ხორცი სადაცული. აქ გოგოებმა მაკარონი მიიწეს, აქ ალაზანი, იქ რუბელი არის, მაგრამ გადავა.ავლაგდით და წავედით წამოწვიმა. ეხა თუ კარგად გაწვიმდა, ჰალთავ გადასავალი გვექნება. აქეთ გახსნილია, მაგრამ იქით ძალიან საწვიმარი რუბელია. ნახე ზემოთაც როგორ არის ჩამოშლის პირასა. გამოვედი დედოფლის წყაროში. კალახიც მოგვიწია და კარგათაც ვიარეთ, ეხა მანქანებს ჩამორეცხავ და წავალთ უკვე თბილისისკენ. დღეს ეს ეპიზოდი აქ სრულდება. თქვენ გამოწერა არ დაგავიწყდეთ და მომავალ ეპიზოდამდე.